საქართველოს საბიბლიოთეკო გაერთიანებების ჩემპიონატის სკოლის ასაკის მოსწავლეებს შორის ინტელექტუალურ თამაში რა, სად, როდის ქვეყნის მასშტაბით ერთდროულად დაიწყო. მისი პირველი მუნიციპალური ეტაპი ყველგან და მათ შორის ტყიბულში უკვე ჩატარდა. პროექტის ჩვენი მკითხველის მიზანი და ამოცანაა მოსწავლე ახალგაზრდობაში ბიბლიოთეკების პოპულარიზაცია, ლიტერატურისადმი სიყვარულის გაღრმავება, წიგნიერებისა და ცოდნის წახალისება, ნიჭიერ მოზარდთა წარმოჩენა, მათი ერთმანეთთან დაახლოება და თვითრეალიზაციისათვის ხელის შეწყობა. ჩემპიონატს საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და ინტელექტ კლუბის მხარდაჭერით ატარებს. ტურნირი ტყიბულში მუნიციპალიტეტის ახალგაზრდობის ბიბლიოთეკაში გაიმართა. მასში ჩართული იყო ქალაქის ნომერ 1, 2, 4, 5 და 6 საჯარო სკოლების მოსწავლეებისაგან დაკომპლექტებული 5 გუნდი. თითოეულში კი 6 ძირითადი მოაზროვნე ერიცხებოდა. ინტელექტუალური თამაში 2 ეტაპისგან შედგებოდა. კონკურსანტებს 20 კითხვა დაუსვეს. სპეციალურ ფურცლებზე წერილობით დაფიქსირებული ყოველი სწორი პასუხი ერთ ქულას მატებდა გუნდს, რომელსაც სამ წევრიანი სამსაჯო კოლეგია აფასებდა. მოსწავლეებმა გულშემატკივრებსა და დამსწრე საზოგადოებას, რომელთა შორის კულტურის ობიექტების გაერთიანებისა და ქალაქის ბიბლიოთეკების წარმომადგენლები, ასევე საჯარო სკოლების პედაგოგები იმყოფებოდნენ, საინტერესო და დაძაბული ასპარეზობა აჩვენეს. პირველი ტურის შედეგად დაგროვებული ქულების უპირატესობით ნომერ 6 საჯარო სკოლის გუნდი მუნიციპალური ჩემპიონი გახდა. საპრიზო ადგილები კი ნომერ 1 და ნომერ 5 საჯარო სკოლების მოაზროვნეებმა მოიპოვეს. ღონისძიების ადგილობრივ დონეზე ჩატარებას ორგანიზება კულტურის ობიექტების გაერთიანების დირექტორმა ნათია ხეთერელმა გაუწია. თამაში ამავე ორგანიზაციის მასობრივი და სხვა ახალგაზრდული ღონისძიებების სპეციალისტ მანანა ბუაძეს მიხავდა. პროექტის მეორე ეტაპი რეგიონული ტურნირი 20 იანვარს სამხარეო ცენტრებში გაიმართება, რომელშიც გამოვლენილი გამარჯვებულები 10 თებერვალს რესპუბლიკურ ფინალში ჩაერთვებიან და მათ მასპინძლობას ამჯერად დედაქალაქი გაუწევთ, სადაც საქართველოს ბიბლიოთეკების ჩემპიონი და პრიზიორები დასახელდებიან. საქართველოს საბიბლიოთეკო ასოციაციამ პირველად ჩაატარა ესეთი ტურნირი, საკმაოდ საინტერესო გამოვიდა. ჩვენ გაუწიეთ ორგანიზება იმას, რომ გამოგონინა ნიჭიერი ბავშვები ჩვენს რაიონში და წარმოადგინა შესაბამისად იმერეთის რეგიონალურ ტურნირს. გამარჯვებული გამოვიდა 6 სკოლის გუნდი ჰიდრა. ხშირად ვერთვებით ასეთ პროექტებში და დღევანდელი გამარჯვებაც, რა თქმა უნდა, ძალიან გაგვიხარდა და ყოველთვის ასახავდა შენი სკოლის, შენი კლასის და შენი მეგობრების შესაძლებლობების დამტკიცება სხვების თვალს. მადლობას ვეთხოვდი ეროვნულ ბიბლიოთეკას და ასევე საქართველოს განათლების სამინისტრს. მიხარია ჩვენს ქალაქშიდაც რომ ტარდება, რასაც როდის, ვინაიდან ესეთი ღონისძიებები უფრო ავითარებს ინტელექტს და ჩემი გუნდიც მოტივირებული იყო, რა თქმა უნდა, გამარჯვებაზე. როდესაც ტარდება, ყოველთვის იღებ ჩვენ სკოლა მონაწილეობას. ალბათ ქუთაისშიც გავიმარჯვით. იმედები გვაქვს.